Săgamșii da bise adresa halambeps telecompanie Gurjani. Jurnalistul tânărtat Nino Samniashvili gagatsnobt. Mizgau că ceam de chalcuri thills, bals. Mă înăchet anatel ma vazis gag apuada mis natulat cu cultura bizgașe ne bagadat cuita. Iatom picroben rom tremlis ant thills mocana pe năxe mom gebianic neba. Ai să xebatu ara curzni slavan delipasi vazis moma valze. Cremas chalcuri ori la regis bazarzet cremali. Eski de samozat capigiri. Tu es pasă bici neba da este bici neba arga vagzele mocana se vite azri ana. Chimșilor bizgarze vătre ba paragitse. Gazurebuli ცხოვრება, რეგიონში ხალხმა უკვე საკვების დაზოგვა დაიწყო, რა პრობლემების წინაშე დადგნენ ისინი. Ხორც ჩვენ ვერ ვიყიდით, აი პამიდორი კიტრდა ეგეთი რაღაცებით. ქათამი ვერ ვყიდი. 18 ოჩი მეტი გახ. გამყარდება თუ არა ლარი და რა ნიშნულს მიაღწევს პროგნოზ ექსპერტი მამუკა ჩხეიძე გააკეთებს. Eterșia telecompanie Gurjani sunt tauri sa informație gamușeba dres. Dres Alaverdoba, Ostarba Sectember, Sakartolos, Martmadi de Beli Eclesia, Girsi, Aba Josep Alaverdelis, Xeneba Sagnișnaus. Amastandak Oshirevit Alaverdist Adzarši sa zeimot Irvalot Suareulina. Sminda Josep Alaverdeli Ioane Zedaznelis, Moțapei Rodais, Camet Asurul, Mama Standertat, Sakartolos, Miuxo Saukune și Shemovida, Sminda Mama, Tausiui Ashenebul Alaverdist Adzarši Adakrzaluli. Curțnis da bali pasis ca moțel smeu în aheta națel ma vazis ca opuada mis națulat scho cultura biscașe nebagadat coida. Ertet ma meu în ahe mucoi da iangarișa da vara udopsrom tut reimal sant hils moiros, mogeba huger medie kneba. Tumza națel este uzul xasir ceusta, ven ahe scace hui sa stekit in arm de ghia. Vera iașul iarcov da ai sa hebatura curțnis levandeli pasi vazis mama valze. Ven ahe iarăși romat evadi. Rața că am asurba unda, mocule travici, scoai cultura psihică și roma arunda. Și cam în timp ca te vei zuiria, da, araperi argamodi. Ce și roma, ce n-ar lua Marto Vangari șopt. Îmi șcam chimica ta bis pasta, mohunisas. Ce mal beroșul eu, cum ești de celia am voi nahsuvlis, tum sa mosaulis, da bine au obișnuit de guazis ca ce hoa sapireps. Mis nasulat kit remalis antrilis baris ca și nebagadat scuita. Ce mal beroșul este cam mutluit, od sto hut mi-a zed mițaze, hilis mohanistus da ahlobit, aselari da e hargeba. Mogebaske hut cer met soara udops. Ahlama ve partobze urznis movla și hut aselari da harge, tum sa cels mogeba vernaha. Și așa tu mi-i zideba, da, am ismoț am la Venahisa. O să da hutilari, e la Gineba, ormoz da hutilari. Probleme mi-e cea mare bazeț. Ic, tu mă iei oneva cu urzeni, s-a moz dat etc. Tu patare la gata să se nișnesc, a gargat zile în impas. Mi-e zgau ca ceam de ceaucuri, thills, bals, tremas ceaucuri, ori la regis, bazar ze trebali. Eschide, s-a moz dat capigiris. El am aspicrus, o scoa cultura la gata să date sosise, te da moi cu anus. Romelizat sută pasie cineva. Venahis natulat scoa cultura biscașe neba sa pireben scoa me venahebiți. Escadat scoatile ba mașim de gmires, rat scurznis dabal pasta nerta ceabare bazeți probleme bișe ecnat. Tu ești pasie bicneva, dar este ecneva arga vagzele bocona, se vite azri era. Ce mi gani da ce mi ușau bara peric i batono? Ce mi ușau bas mea bada? Ara peri aram ceva, da este eu, banc is walebi, achet. Telizam tarim șieri unde au dat risuri, ridica sus ca vacheto. Ca o capam să zam tros mou eu cu anes, mou eu cu ara. Ai em sa aci achedan, dai clipe vada, dai scrip, achedan, samușa uibs, achedan, tlobam de. În acta și dar ebit trilița, dar voi la peribun gebieni avea drept în achi. În achi dit mi zara lia, e subsidia celor mieța, suga sa capi e knebuda. Zog meve nahes momavlis imediat octarea țarunda da bali pasi condes urzens, mas hua culturit mai în țarcea în ațulepsi. Mă opire pe la boi cu anice, tu chidi iar da, că le pasi de gata sa creli iar gata, da, bă, le pasi iar gata, era în anas gaură, să e mușa, da, am lebi, da, i sa-i negam gata, da, da, sa o jocu tocare pe ea, gata, ceva. Mă cu anaba, am stu mari, iar ea nisar, iar la, sa și nu o mai e zguin, da, Cahe cirtueli ori atest hut medit meu în ahe bisumet e soba ukma copilua. Isini gamud mebit urznis da bal pas, karhneptan rigepsta gadzurebul, șham chimicate psa protesteben. Es protesti ai sa hebatuara vazis ca capoaze amastrou cueneps.
Hanum Jeira Novasma Magi Gasanovi am drum de ușe de god moi trosim otripiri stașcias romlemat Hanum Jeira Nova Kmris Halachi da adana șaules. Taicire stopul și ce-am luat arestat semes. Și au luat un copel liberal de biscamoc i-o statit ales Jeira Nova Tavi Moiklam. Gasanovi procuratura asta premier stau cu nebuli gamuzie bisaken moțodeps in agdec șem trovași dam na șaubi stașcias sa cutarit zali tapireps. Hanum Jeira Nova stuitum colobisac mi-am drum de gamuzie belia procuratura mar. Certi mama cățiar da gavari de gadat gardatul lismeu glem aji gasanoma ertertz pechi iaragies rola gasanovi poliția stuiton ceabarda procuratura misi kmedeba ganzrah qlobis mtsdelobis muxlit da kvalifitsira signaghis sasamartlon braldebul 7 tsli tavisuflebis aghqeta miusaja arvici chem ditakhia modzimio modzim zamayo chem shulis tsemes mere gaatres sopershi soper chamotares Tel sopere ma gaigo. Kmeris akhlobele biarian. Magram kmar gide izagze. Me utkhar sheni chodias amba varo. Es amba ver losa moxtam mere da merege. Tu tavrobam zoma im khalksar egib tsuda amba ve bikineba. Me unu da khotsam. Gazurabuli ცხოვრება, ეროვნული valutis გაუფასურებამ ყველაზე მეტად სოციალურად დაუცველი ოჯახები დააზარალა. Ისედაც გაჭირებული მოსახლეობა კიდევ უფრო მეტი პრობლემების წინაშე დადგა. ისინი ამბობენ, რომ ეკონომიურად ცხოვრობენ, თუმცა ეს პრობლემა ვერ შველის. Მოსახლეობის პრეტენზიები დღეს ეთერ თეთრაძე მოისმინა. Gazurabuli პროდუქტის გამო გლურჯიძეები ბავშვებისთვის საჭირო საკვებს ვეღარ ყიდულობენ. Vera pensa ce era cu idolul. Și la economie ura terticilo pe sochiro vichidot, horți ce în ver vichidit, ai pamidori, chitri, da, e gătira la sebit, ca cu obau și biura. S-a dat ma cmezul că șorțe, ți-a medit de tot smântul la richilo horți și miuțe. Esmart omati problema are risca mugitului respondente bisumete soba ambobs rom la risca upasură bisgamo uarit cu escoa de scoa producte psa da medicamente pse. Izini ambobe rom electroenergiis mohmare pe ce scutes. Pero pe ce ați vrea un cuidu, și lu pensia mea ca ați ormuza atimanit. Hugit harigă, sunt toal și ceasă, și ai mutul la plăcon, e erti tăminda. Martumeu în ormuza sament. Are economie, isa, gaube dureba, gaube dureba. Ca u fașul meu bune până la rinul. Ca ta mi erau clinul. Prameti o cimenti gata. La riscuse ga, ca zvida, era perso, era clinul. Vreau să ne schimb sau clinul, era perso, are max, așa leba, era clinul. Mato e turam, e smire, am pensia, sus am lep și mi de sem sa ce e timagi, dar recepte mi am axat, să nu ți-am lep. Cimșul obis varze, vați, dar bă, spara că ți-l. Ești martul meu chiar, acolo e asta. Da, ora era gata, mi se zice. La risca u fasure, bă, la scoara una e cos, la risca rugam care e bolero e cos, la ce ne vrea, ti scoare, bă, cu el, mă rog, ești ara pasiara, cu el, peri zuiria. Ai ești cam lepze dat, bă, te zic, mama si scrie și scoare, pe ai rugă, e cred. Ai nebismieri, tu ca horci, cu era șert, hala de mermă, un amie, o să vorbim, e potrave. Dar ce-i cu ele pe absolut, producții zale, dar zuri de dau că umușeau răbă chețalche. La risca o pasură bază comentarii sa cartolos premier, ministr, mă ram de nime dristin ca agheta. Irakli Garibashul Maganaț Hadarom, tu sa ciru gahta pina asta sa ministro biugeț ca da hedaus. Tu sa ciru gahta, rat cum da se vreze robis, ca mu câineva ce ești leba, se vă pina sa ministro sa pridă nați și câineva ca da hedo biugeți, tu sa ciru gahta. Anu, ovel guarim zauba gokșuen. Dres 1 dolari oficialuri gațuleti cursi ori lari da 28 tetri iqo. Ახლა კი ჩვენი სტუმარია ექსპერტი ეკონომიკის საკითხებში მამუკა ჩხეიძე, დიდი მადლობა რომ ჩვენს გადაცემაში იღებთ მონაწილეობას. ბატონ მამუკა, წინა კვირას ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მრჩეველმა გიორგი ბაქრაძემ განაცხადა რომ ხალხი ელუდება ლარის გაუფასურებას და ამიტომაც უფასურდება. ეთანხმებით მის შეფასებას? Მიმესალმებით პირველ რიგში თქვენი ტელევიზიის მაყურებლებს. Რა ეხა კითხვას რა შეეხება? ეს რა თქვა? Ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოადგილემ, ეს რასაკვირველი არის ერთ-ერთი კომპონენტი. Მაგრამ მთავარი რასაკვირველია, მთავარი მანდარა არის. მთავარი არის ქვეყნის მაკროეკონომიკური, ეკონომიკის მაკროეკონომიკური პარამეტრები, ქვეყნის მდგომარეობა, ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა და გამომდინარე მაქედან მისი შედეგები, რომელიც პირველ რიგში უთავს რასაკვირველია ჩვენს ეროვნულ ვალუტას.
კონკრეტულად რა ფაქტორები განაპირობებს ლარისკა უფასურებას? სხვადასხვა ფაქტორები განსაზღვრავენ, არის საგარეო ფაქტორი, რომელიც დაემთხვა და დაუარეს და ანუ ხელოვნებაში მაქვს გზავნილები, ვალუტის საზღვარგარეთიდან შემოდინება, ინვესტიციის შემოდინება, ასევე ჩვენ ვართ მოგეხსენებათ იმპორტიორი ქვეყანა ვართ, ექსპორტზე ძალიან ცოტა რამ გაგვაქვს თუ გაგვაქვს, ანუ სამჯერ ნაკლებია ჩვენი ექსპორტი. ეს რასაკვირველია, ასევე უთხავს ეროვნულ ვალუტას და ქვეყნის ეკონომიკის მაჩვენებელია. გამომდინარე აქედან, აი წარმოიშვა ის, რა არის ვალუტის კურსი, წარმოიშვა ჭარბი, ესე იგი დოლარის სიმცირე, ანუ ლარის სიჭარბე, მან გასაზღვრა კურსი. ეხლა აქ კიდე სხვა რამეც უკავს ჩვენ ქვეყანაში სამწუხაროდ, ეს არის ის კინკლავობა, რომელიც მთავრობასა და ეროვნულ ბანკს შორის მიმდინარეობდა და მიმდინარეობს. ნუ ბოლო რამდენიმე დღე შეიძლება ცოტა ზაუალირებულია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იცით მე რა ხდება ეროვნულ ბანკთან მიმართებაში. ეს რასაკვირველია განწყობას ქმნის სუდს ლარისთვის და მე მინდა ურჩიო ხელისუფლებას ესეთი რაღაცა, რომ დალოცული შვილობა თუ არ შეგიძლიათ ეროვნული ბანკის თავმჯდომარის პრეზიდენტის პრობლემა მოაგვაროთ, ქემაით ისენო გააკეთებთ, რომ ეს გარეთ გამოვიდეს და ხალხს ზუსტად კვერაცა თქვით, რომ განცდა ქონდეს ისეთი, რომ ამ ქვეყანაში ყველაფერი არეულდარეულია და როგორ ვენდო ინვესტიცია ვინ უნდა ჩადოს იმ არეულ სიტუაციაში, ხო მოგეხსენება? ბოლო რამდენიმე თვია ექსპორტები საუბრობენ, რომ პროდუქციის ფასები ისევ მოიმატებს, მართლაც მოსალოდნელია ეს? რაც შეეხება ფასების მომატებას, ფასების მომატება გარდაუვალი პროცესია ყოველთვის, როდესაც ეროვნული ვალუტა უფასურდება და ამ დროს ქვეყანა ჩამოკიდებულია იმპორტზე. აბა თქვენ როგორ წარმოგიდგენით, ეხლა ჩვენ ყიდულობთ დოლარზე რაღაცას, შემოგვყვ ჩვენ ბაზარზე, ის დოლარის კურსთან მიმართებაში ლარი უფასურდება და გაიზრდება ის ფასი. აბა რა იქნება? უბრალოდ რამდენიმე კვირა უნდა ამ გაზრდას, უნდა ბაზარისთვის რამდენიმე კვირა საჭირო, რომ ეს ბაზარზე გამოვიდეს უკვე გაძვირებული, ასე ვთქვათ, საიმპორტო პროდუქტი. ბატონო მამუკა, რა დადებითი პროგნოზი შეგიძლიათ გააკეთოთ ლართან დაკავშირებით? და ლარის დასტაბილურობაზე, აი როგორც წინა ვთქვით, ყველანაირი ყველა ფაქტორი მოქმედებს, მათ შორის ისიც, როდესაც მე ყოველთვის ხალხს ვუსვამ მაგას, რომ სამწუხაროდ დღევანდელი საქართველოს ხელისუფლება არის სუსტი ხელისუფლება. ანუ აღმასრულებელ ვერტიკალში გადაწყვეტილების მიღება ხდება ძალიან გაძნელებულად, დროში გაწელილად, გაუბედავად. ეკონომიკის სამინისტრო არ აქვს ეკონომიკის სამინისტროს ინოვაციური იდეები, ქვეყანა ვერ დადო ქვეყნის ეკონომიკური განვითარების კონცეფცია და გამომდინარე აქედან ისეთ, აი ბაზა რომ მოვიზიდოთ, რითი უნდა მოვიზიდოთ ჩვენ ვალუტა, ინვესტიცია რითი უნდა მოვიზიდოთ, რაღაცით, ხო? ანუ ეს უნდა იყოს ან იაფი მუშახელი, ან რაღაც საბადოები უნდა ქონდეს ისეთი, რომ დახარბებული ინვესტორი შემოვიდეს ჩვენთან, ან რაღაცა ინოვაციური იდეებით. მაგალითად, აი როგორიც იყო, ახლა მოგეხსენებათ, ჩვენ სატრანზიტო დაუშვათ ქვეყანა ვართ, ხო? მაგრამ ეს ამას რაღაც ერთი ფუნქციური დატვირთვა, აი ესეთი რაღაც ინოვაციური იდეები უნდა შევთავაზოთ ინვესტორებს, თორე ინვესტიცია თუ არ შემოვიდა, ლარის გამყარება წარმოუდგენელია და იგივე სიტუაციაში აღმოჩნდებით. ეხლა ცოტა ხანი დასტაბილურდება და მერე ლარი დაიწყებს ისე თავის სხვა უკვე წონასწორობის ნიშნულის პოვნას. იქნებ განმარტოთ, რა იქნება ეს წონასწორობის ნიშნული? ჯერჯერობით ამ შემთხვევაში ლარი ჯერჯერობით სტაბილურობის ნიშნულს ეძებს. ჩემი აზრით, ამჟამად საფრთხე გაჩერდება ალბათ 2.25-ზე. და შემდეგ რა იქნება, ღმერთმა უთხრის. აბა მაგას თქვენ ვერც ერთი ეკონომისტი ვერ გეტყვით, თუ მას არ აქვს ყველანაირი ინფორმაცია, მათ შორის ის დახურული ინფორმაცია, რომელიც ცენტრალურ ბანკს აქვს ხელთ, იმიტომ რომ მექანიზმები მას აქვს, მან იცის, როდის უნდა განახორციოს, ან როდის განახორციელებს ინტერვენციას ვალუტის, როდის აწევს რეფინანსირების განაკვეთს, რამდენ სესხს გასცემს რეფინანსირების კურსი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ამას თქვენ ვერავინ ვერ გეტყვით, დაბეჯითებით.
Da, bolos, patrona mamuca, tu s-a zgadobis, gansko ba șeic leba, da, eknebat optimistori molodini, larse șoleba, gamkardeba. Ai kideva, marto s-a zgadobis, gansko ba arșolis, maga. Sotati ai saheba, getahmebit, magram. Ez verikneba, i se tiro, nișnoluna sagznovi, osmo saheleobit. Importis, cu ea naši rodesat, zvirde, upasurdeba, adgilobrivi valuta, am șel foșicunta lari. Ხოლოთვის ეს გამოიწვევს პროდუქციის გაძლიერებას. დიდი მადლობა გვესაუბრებოდა ექსპერტი მამუკა ჩხეიძემ. ვეჯინელი ციური ოდიშელიძე ადგილობრივი ხელისუფლების მისამართით უკმაყოფილებას გამოთქვამს. მისი ინფორმაციით საცხოვრებელი სახლის სახურავი იმდენად დაზიანებულია, რომ წვიმიან ამინდში ცხოვრება შეუძლებელია. გამგეობა კი მას დახმარებას დაჰპირდა, თუმცა თუნუქის ფურცლები, რომელიც ჭერის შესაკეთებლად გადასცეს, მეორადი და დაზიანებული აღმოჩნდა. დღესვე ციური ოდიშელიძეს გურჯაანის გამგეობის ინფრასტრუქტურის სამსახურში უპასუხეს. მათ დაადასტურეს, რომ ქალბატონს მეორადი მასალა გადასცეს, თუმცა განმარტეს, რომ დახმარების ვალდებულება არ ჰქონდა და ეს კეთილი ნებით გააკეთეს. გამგეობა მომიტანა, ეს მეორადი ჟესტი. მე დავთანხმდი, იმიტომ რომ ოღონდ წვიმა არ მაწვიმდეს და მოიტანეთ მეთქი. ხელოსან მაკედემთ ხარ, ჯერ არ ვარგა დამპალიაო. მე 120 კვადრატი არის ესა შენი ისაო და თვითო ამ ჟესტეო 20 კვადრატზე 20 ლარიო. უნდა გადაიხადო და ვერც ვერ შეკპირდები თუ რომ წვიმა თან არ ჩამოვაო. ჩვენ არ გვითქვი არავისთვის რომ ახალს გაძლევთ. ჩვენ მიგადავეცით მეორადი თუნუქი. ჩვენ სხვა საშუალება არ გვაქვს. ეს იყო ჩვენი კეთილი ნება. სოფლის მეურნეობის მინისტრი მოადგილესთან და ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარესთან ერთად კახეთში ყურძნის ჩაბარების პროცესს. მთელი ღამის განმავლობაში კერძო და სახელმწიფოს მიერ დაქირავებულ ქარხნებში ეცნობოდა. ოთარ დანელი ახმეტის მუნიციპალიტეტში კომპანია ახმეტის ღვინის ქარხნის ახლად გახსნილ საწარმოებში ჩავიდა. მინისტრი მევენახეებს და ღვინის საწარმოს ხელმძღვანელს გაესაუბრა და კომენტარი რიგებთან დაკავშირებითაც გააკეთა. ოთარ დანელიას განცხადებით მთვლელი უკვე აქტიურ ფაზაშია, რაც ღვინის კომპანიებთან ყურძნის ჩაბარების მსურველთა ნაკადის ზრდას განაპირობებს. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით რთველი კახეთის თითქმის ყველა რაიონში შეუფერხებლად მიმდინარეობს. დღევანდელი მონაცემებით 78,000 ტონამდე ყურძენია გადამუშავებული. თოლი მიმდინარეობს შეფერხებების გარეშე, რა თქმა უნდა არის რიგები, გამომდინარე იქნება რომ ჭარბია მოსავალი და შესაბამისად ის მძლავრები რომელიც რეგიონშია წარმოდგენილი არ არის ამის შესაბამისი, თუმცა რიგები არის სამართლიანად გაკონტროლებული, ეს არის მნიშვნელოვანი და მაქსიმალურად არის წესრიგში, ვინაიდან არ იყოს უსამართლობის განცდა და ყველა თავის რიგს სამართლიანად დაელოდოთ, ეს არის მნიშვნელოვანი. თველი უკვე პიკზე არის, ნახევარს უკვე გადაცდა და კრეფა არის ყველაზე მაქსიმალური, ალბათ რაც იყო ამ დღეების განმავლობაში. დღეს ყურძენს იბარებდა 70-ზე მეტი ღვინის კომპანია და სახელმწიფო ქარხნებიც გახსნილია 15-მდე. სახელმწიფოს მიერ დაქირავებული ქარხანა იბარებს ყურძენს. მოსავალს არ ვემდური, როგორც ახალშენი ვენახიდან სადღაც 6 ტონამდე მივიღოთ. ალბათ მომავლისთვის ეს ვენახი უფრო მეტ სიტყვის. რაც შეეხება ახლა ქართველი ხალხის გულისტკივილს, მოდი სიმართლეს პირდაპირ ვთქვათ, უკეთესი იყო, ფასები მეტი ყოფილიყო. მაგრამ წარსულზე ახლა ნუღა ვილაპარაკებთ. მოხდა მომავლისთვის ალბათ გაითვალისწინებთ ჩვენი მთავრობას და 1 ოქტომბრიდან გურჯაანის რაიონის 5 საჯარო სკოლაში ჭადრაკის სწავლა სავალდებულო გახდება. გურჯაანის მეოთხე ველის ციხის, ჩუმლაყის, კარდენახის და ზემო კაჭრეთის საჯარო სკოლების მეორე კლასის მოსწავლეები ჭადრაკს ელექტრონული პროგრამით შეისწავლიან. ამისათვის ჭადრაკის ფედერაცია პედაგოგებს სპეციალურ პროგრამით ამზადებს. გურჯაანის მეოთხე საჯარო სკოლის დირექტორის ინფორმაციით, ამსაგანს მოსწავლეები 2 წლის განმავლობაში შეისწავლიან. ახალშესწავლიდან დაიწყება მეორე კლასელებისათვის ელექტრონული ფორმით ჭადრაკის სწავლების გაკვეთილები, რომელსაც წაუძღვება ჩვენს მიერ შერჩეული მასწავლებელი, მაგრამ ეს მასწავლებლები სანამ გაკვეთილებზე შევლენ და უშუალოდ ამ გაკვეთილების სწავლებას შეუდგებიან, გაივლიან გადამზადებას და მხოლოდ ამის შემდეგ იქნება შესაძლებელი 1 ოქტომბრიდან იგეგმება ამ გაკვეთილების ჩატარება სკოლაში.
Nari Galasta Zrist in Amzorma Dekanozma Georgi Teodora Shuma Gurjan Sheshahuadra Gamarta. Mama Georgim Sulieritz Horebisk Anonebze Saubra, Kuratreba Gama Hulara Gans Hobas, Neobruda Sulieritz Horeba Shoris. Agorda Chabaros Mreul Mamuts Warsak Sarebadera Tomundaikos, Mokleda Concretuli. Agorgamui Hateba Tamda Bloba Siwaruli. Atomar Shadzleba Marhua Shabats, Outslebeliaris Tora, Lotsubze, Tirat Lonebis Tastrebada, Amdos Hamishno and Temebze Saubari or Sadze Metranska Grzelda. Monologist Asula Bishemdeki, Mama Georgi Teodora Shuma, Damstres Azogadoebas, Matuis Sainteresok, Itrobzeo Pasuha, Shehodras Organizebats, Minda Stepani Sareblis, Kulturul Sagamant Lebel Sahle, Genozis Magautia. Sul Schoare, sunt neobriviți Horeba, dar Sul Schoare, Sulieris Horeba, Handahan, Mozgrebiț, Ureven Homer, Tmanacirum, Tawaria Zneuba, Ararim Tawaria Zneuba. Și ele vada mea, eu sunt neobrivi, ide vi meu rep, eu sunt argalatov de meu gles, arip arau de, arip bilsit hauba și arčhubov de, arganic it haude, arau, smagram, și ni tau, egonos, pariseveliuit, schoazek argi. Pirveli aksarebis dros, tu ginda tot kveni aksareba da sinanuli gmertma sheiciros, unda tkvat ro, meras dautese is movimke. Rogorc ki gadavralebas daiqeb shen sva adamianebis, uke shen khipshi khar da uke arastorat midi sheni matarebeli da shen ver miigebs in ver daiqeb sulier tskhorebas. Arts is ari saciro gdels mouqvet teli istoriebi ra, ar ari saciro. Unda utkhra ro chavardi ai amatsvodvashi imtsoda, tu kitkha mamo mere kibatona is rom dai Celi, șesul șesa ulebi de ragațe, viarare. O să șeng, argi masa ulebi lihar, argi hudeli lihar, argi musicosi lihar, arta gegeros, ce mu cargo este, roșena lihar. E, sari nici, am văzut că mergeam mocța, acat has gau sau chenda haneș levat homero, talante vigoni, atro, eu gata să cargatam geris. An, cargat ucraus dolgar monze, da, argi sportsmeni, e, talante viarare, e, scorțieli, nici viar, talante iarisis, Am denat uahlo de vișen, gomerzda, am denat ahlos midihar, am is nici gakro, șen, șen, homi, hoide, da, ide, schwasmi, oano, ikada goi, asauloda, ase, șen. Cam șobas regiuns care, ca mi tare buli, moli, nebit, ca nu acceptă. New York și Gairos Generaluri Asambleis Parlamentului Sakartvelos Premier-ministri, Germaniis Federaluri Republikis Kancleris Angela Merkel shechda. Shechvedra gaimarta aseve Amerikis Sheertebuli Shtatebis Sakhmtsipo Mdivnis Tanashemtsestan, Viktoria Nulandtan, sadats mkhareebma Sakartvelo-Amerikis ormkhrivi Tanamshromlobis mishnelovani sakitxebi ganikhiles. New York-shi Sakartvelos Mtavrobis Metauris shechvedra shedga Tony Blairtanats. Shechvedraze Sakartvelosa da regionshi mimdinare politikuri protsesebi ganikhiles. Didi Britanitis qopili Premier-ministri Irakli Garibashvilma Sakartveloshi moitsvia razets. Tony Blairma tankhmoba ganatskhada. Dghesve Sakartvelos Premier-ministris shekhvedra gaimarta Gaianas prezidenttan. David Arthur Grangerma kidev ertkhel gamokhata Gaianas urqevi mkhardaqera Sakartvelos suverenitetisa da territoriuli mtlianobisadmirisvisats. Sakartvelos Premier-ministrma mas madloba gadaukhada. Sakartvelos Premier-ministri Togos Respublikis prezidentsats shekhvda. Irakli Garibashvilma mas araghiarebis politikistvis aseve devnilta da izulebit gadaadgilebul pirta shesakheb rezolutsiis mkhardaqerisvis madloba gadaukhada. Sakartvelos prezidentma Amerikashi samushao viziti kartuli diasporis tsarmomadgenlebtan shekhvedrit daiqo. Shekhvedra kitkva pasukhis rejimshi tsarimarta. Amerikashi mtskhovrebi kartvelebi ormagi mokhalakheobis sakitkhtan dakavshirebit prezidentis mosazrebit daintereseden. Sakartvelos prezidentma Georgi Margvelashvilma diasporis tsarmomadgenlebtan shekhvedrisas kveqnis politikur da ekonomikur mdgomareobaze, Sakartvelo-Rusetis urtiertobaze, sagareo politikur kurssa da okupirebul territoriebze arsebul vitarebaze isaubra. Resurs parlamentului dar ce nedă vinim să xurepșcob da să ganelizi samaze mașine sau brăroța umbrăule sobis lideri Igor Ganzkha de David Usupashvilma jurnalistebtan shekhvedris as gaaketa. Amastan saganelizis mosazrebas adasturebs rom parlamentului quela ver ikneba misi ganmartebit amaze tavad aritmetika saubrobs. Sakartveloshi 3 milionze meti mokhalakhea parlamentului ki 150 adgilia. Shegakhsemt rom jurnalistis kitkhvaze vise fikrobt rom parlamentului misi adgili ar aris. Qopili deputati David Saganelize pasukhobs aseti bevria radgan mat tavianti sper Robis Gazlier, Robis Meti, potențialii acutaman magalitat, surab zvia da urimoi guanam. Amaze, job da baton da, uite, mașina s-a ubrat, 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 s-a ubrat,
და მინდა ვისურვო მეტი პროფესიონალი იურისპრუდენციის, ეკონომიკის, ფინანსების დარგებში. დავით უსუფაშვილი მიხეილ სააკაშვილის მიერ გაკეთებულ განცხადებას ეხმაურება, სადაც ოდესის გუბერნატორმა თქვა, რომ გიორგი მარგველაშვილის როლი საქართველოს ისტორიასა და პოლიტიკაში განისაზღვრება იმით, შეიწყალებს თუ არა იგი გიგი უულავას, ბაჩო ახალაიასა და ვანო მერაბიშვილს. პარლამენტის თავმჯდომარის თქმით, უმჯობესი იქნებოდა უკრაინის ხელისუფლებამ მისი მაღალჩინოსნის განცხადებებს ყურადღება მიაქციოს. ამასთან ის დარწმუნებულია, რომ პრეზიდენტი მარგველაშვილი პროცედურებში დაიცავს კონსტიტუციას, ხოლო პოლიტიკურ გადაწყვეტილებებში მიიღებს ქვეყნის სასიკეთო გადაწყვეტილებებს იმ პრინციპებიდან გამომდინარე, რასაც შეწყალების აქტი უნდა ეფუძნებოდეს. ვსურვებდი, რომ უკრაინის ხელისუფლებამ ყურადღება მიაქციოს იმას, თუ მისი მაღალჩინოსანი რა პოზიციებს აფიქსირებს მეგობრული საქართველოს მიმართ. საქართველოს ხელისუფლებას, რა თქმა უნდა, მთავრობას, პარლამენტს აქვს პრიორიტეტები: უკრაინა, ამასთან სტრატეგიული თანამშრომლობის გაგრძელება, რა მსგავსი გამოხდომები, რა თქმა უნდა, ხელს არ უწყობს ამ ყველაფერს, თუმცა ვერც იმ ხელა საფრთხეს უქმნის, რომ ომბუდსმენის ინფორმაციით, ანტიდისკრიმინაციული კანონის ამოქმედებიდან დღემდე მის ოფისას 7-მა პირმა მიმართა 4 საქმეზე კი გამოძიება, საკუთარი ინიციატივით დაიწყეს. ამჟამად კი განხილვაში 60 საქმეა. სახალხო დამცველი პარლამენტს მიმართავს კერძო სექტორი დისკრიმინაციის ფაქტის შესწავლისას მისი ოფისისთვის ინფორმაციის გაცემით დაავალდებულოს. უჩანანუაშვილი ამბობს, რომ მსგავსი მექანიზმის არარსებობამ რამდენიმე საქმის გამოძიებას ხელი შეუშალა. ანგარიშის პრეზენტაცია საქართველოში ევროკავშირის ელჩიც დაესწრო. იანოშ ჰერმანი ამბობს, რომ ევროკავშირისთვის ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღება და აღსრულება მნიშვნელოვანია. შეგახსენებთ, რომ დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის შესახებ კანონი პარლამენტმა 2014 წლის 2 მაისს მიიღო. იმისათვის, რომ კანონი უფრო მეტად იყოს ეფექტური, ამისათვის უკვე მიმართეთ პარლამენტს შესაბამისი ცვლილებების განხორციელების თხოვნით. ერთ-ერთი ასეთი ხარვეზი ეხება კერძო სექტორთან ურთიერთობას, ის რომ ვალდებულება გაჩნდეს კერძო ორგანიზაციებისთვის, რომ მათ სახალხო დამცველს მიაწოდოს ინფორმაცია დისკრიმინაციის შესაძლო ფაქტების შესწავლის პერიოდში. ჩვენ სამწუხაროდ რამდენიმე ასეთი საქმე ქონდა, როდესაც იმის გამო, რომ კანონი არ ავალდებულებთ კერძო კომპანიებს და ინდივიდუალურ პირებს, რომ სახალხო დამცველს მიმართონ და მიაწოდონ ინფორმაცია, სამწუხაროდ ამის გამო ჩვენ სრულყოფილად ვერ შევისწავლეთ კონკრეტული საქმეები. ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა გვაკავშირებს სახალხო დამცველის ოფისთან, მათ შორის დისკრიმინაციის საკითხებთან და თანასწორობის უზრუნველყოფის საკითხებთან მიმართებაში. ეს ჩვენი თანამშრომლობა ძირითადად ემყარება იმ ანტიდისკრიმინაციულ კანონს, რომელიც საქართველოში იქნა მიღებული, და თქვენ იცით, რომ დისკრიმინაციის აღმოფხვრა ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ასევე იმ ასოცირების ხელშეკრულებაში, რომელიც ხელი მოწერა საქართველოს და ევროკავშირს შორის. პატრიარქის ნათლული დღეს 1300-ზე მეტი ბავშვი გახდა. ჩვილთა საყოველთაო მეორმოცე ნათლობა წმინდა ასურელი მამის იოსებ ალავერდელის ხსენების დღეს ყოვლადწმინდა სამების საკათედრო ტაძარში გაიმართა. დღეისათვის ილია მეორეს 24000-ზე მეტი ნათლული ჰყავს. ისინი ჯვარდაწერილი წყვილების, ოჯახში მესამე და მომდევნო შვილები არიან. კათოლიკოს პატრიარქის ინიციატივის მიზანი საქართველოში დემოგრაფიული მდგომარეობის გაუმჯობესებაა. რა თქმა უნდა, უდიდესი მადლია, როდესაც ოჯახში ნათლია ყავს. ჩვენი უწმინდეს თავნეთ არის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. ჩვენ ნათლად გეგა გრძელი წეს 4 თვის არის. მესამე ბავშვია და მაინც სურვილი ქონდა, რომ მოგვენათლა. ოჯახში არის მე-4 ბავშვი. მესამეც, რა თქმა უნდა, პატრიარქის ნათლულია და პირველ რიგში ყველაზე დიდი მადლი არის პატრიარქის ნათლიაობა ოჯახისთვის. გამოშვებას უცხოეთის ამბებით განვაგრძობთ. ომის ყოველი დღე უკრაინას 5 მილიონი დოლარი უჯდება. BBC-ს ცნობით, ეს განცხადება უკრაინის პრეზიდენტმა პეტრო პოროშენკომ გაეროს მდგრადი განვითარების სამიზნე სიტყვით გამოსვლისას გააკეთა. მისი თქმით, უკრაინაში კონფლიქტის შედეგად ინფრასტრუქტურა განადგურდა, ქვეყნის ეკონომიკური პოტენციალის 1/5 კი დაიკარგა. გაიზარდა ასევე ეკოლოგიური საფრთხეებიც. მოლდოვაში ვადამდელი არჩევნების მოთხოვნით მასშტაბური ანტისახელისუფლებო გამოსვლები მიმდინარეობს. აქციის მონაწილეები არჩევნებთან ერთად პრეზიდენტ ტიმოფტის გადადგომასაც ითხოვენ. საპროტესტო მსვლელობები ოპოზიციური ბლოკის მიერაა ორგანიზებული, რომელშიც სოციალისტური პარტია და პოლიტიკური მოძრაობა „ჩვენი პარტია“ არიან გაერთიანებულები.
Romis papis ex-triani viziti Americii și Ertebul ștatepși dastrulda. Vizitis bolo dres Francisca Piruelma Mesa Philadelphia și Gamarta. Euronews-is informații tluțos milionam de adamiani daistro. Philadelphia și Romis pap masa suli Europa irebis mhridan sexualuri zaladobi ședega dazarelebuli pirebis moina huladamat tam nașaobis dașcis piroba misca. Ახლა კი საინტერესო ამბები, რომელიც პალიტრა TV-მ გავრცელა. Სისხლის სფერი მთვარე, სუპერსანახაობა, რომელიც მხოლოდ 18 წლის შემდეგ განმეორდება. Წელს დედამიწის მოსახლეობა სუპერმთვარეებით ძალიან განებიურებული იყო, თუმცა იშვიათი ასტრონომიური მოვლენა, რომელზეც დაკვირვების საშუალება მილიონობით ადამიანს 27 სექტემბერს მიეცა სუპერმთვარეობსა და ეკლიფს ერთად აერთიანებს. Სისხლიანი მთვარე ასე ეწოდება ულამაზეს სანახაობას, რომლის დროსაც მთვარე ყველაზე ახლოსაა დედამიწასთან. Ამასთან მთვარის სრული დაბნელება ხდება. Დედამიწის ჩრდილი მთვარეს წითელ შეფერილობას აძლევს, ბოლოს მსგავსი შემთხვევა 1982 წელს დაფიქსირდა და 2023 წელს განმეორდება. Მატარებელი უსახლკარო ძაღლებისთვის. Ინტერნეტში ვრცელდება ვიდეო, რომელიც სიცილს თუ არა ღიმილს მაინც მოგვრით. 80 წლის მამაკაცმა მატარებელი უსახლკარო ძაღლებისთვის ააგო და მათ ქუჩაში დააზეინებს. Da bolos tris khoambebi. Traditsiebi da tanamedroeba mtserlobashi am temaze Akaki Tseretlis sakhlobis sakhmuzeumisa da literaturis institutis iniciativit literaturis institutshi mteli kviris gamalobashi simpoziumi mimdinareobda. Dasqvinti ghonisieba ki skvitorshi Akaki Tseretlis sakhmuzeumshi gaimarta. Rogorc tsnobilia tsels sakartvelo mtel msoplioostan ertat Akaki Tseretlis saubileo tsels aghnishnavs saprangetshi mtskhovrebma profesorma Gaston Buachidzem Akaki Tseretlis 60 leksi Angulă targnada, am denime matcani, sah muzeumi sezoșit aikitha, acum mana agniștarom, apirep sa gătiți aretlis, cantia di prangulă targnos, amit simpoziumi daihura. Ertit samit, schinuali sa sargeblot, torpedo, mim dinare sezon, arastabilura datareps. Sportal G-s informații წარუმატებლობის გამო გულშემატკივრებში ურებში უკმაყოფილება პიკს აღწევს. Გიორგი დარასელი ამ ტორპედოელების მარცხის მთავარ მიზეზად ტრამვები და მცირე დღიანი ჩავარდნა დაასახელა და გულშემატკივრებს მდგომარეობის გამოსწორების პირობა მისცა. Goli moedni centridan da pred dasrulebuli tamashi. Norvegiis chempionatis dros startsa da Vålerenga shoris matchis dros msajma Vålerengas karis mimartulebit sajarimo dartqma danishna. Burtan mekare miuida da tamashis 65 წუთზე ძლიერი დარტყმით ბურთი მოწინააღმდეგის კარში გადაგზავნა. Ახლა კი ნახოთ როგორი ამინდი იქნება ხვალ. Dacă vă interesează informația, gămișe, vă dați rol de mehuce, bătăm de gămișe, dobe bitna, hamdis.